გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზე სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. Pinexi 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან $8. მიწოდება 5 დღეს. გამარჯობა მოგესალმებით შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. ტრადიციულად ვიწყებ სოლიდარობით და სოლიდარობას უცხადებ ჩვენი გუნდის წევრ ონისე ცხადაძეს და მასთან ერთად ინდისის ყველა პატიმარს თავისუფლებას ვუსურვებ მათ. ვიწყებ ცენტრალური თემით და ამბით, რომელმაც კიდევ ერთხელ აჩვენა ქართული ოცნების ძალოვანი სტრუქტურის რეალური სახე. ალბათ ყველამ ნახეთ კადრები, როგორ უსწორდებიან გორში პოლიციელები მოქალაქეს და როგორ ძალადობენ ფიზიკურად. ანუ პოლიციელები, რომლებიც მოქალაქეების უსაფრთხოებაზე უნდა ზრუნავდნენ, აი ასე პირდაპირ სცემენ უდანაშაულო მოქალაქეს. ნახოთ რა განცხადება გაავრცელა პროკურატურამ, ტელეიმედმა, როგორ გაავრცელა პროკურატურის ეს განცხადება ამ ფაქტიდან რამდენიმე საათში. საინტერესო ეს არის წინადადება. საქართველოს პროკურატურამ გორში მომხდარი პოლიციელების მხრიდან ძალადობის უფლებამოსილების სავარაუდო გადამეტების ფაქტზე სისხლის სამართლის რაღაცა ქვეპუნქტით გამოძიება დაიწყო. ძალადობის, ესე იგი უფლებამოსილების სავარაუდო გადამეტების ფაქტზე. რა თქმა უნდა, სავარაუდოდ იყო, იმიტომ რომ ეს პოლიციელები ამ ბიჭზე რომ იყვნენ დასეულები, რა იცით რომ ძალადობდნენ. ჩემი აზრით კი არ ძალადობდნენ, უბრალოდ ეხუტებოდნენ. იმიტომ იყვნენ დასეულები. ამ ჩახუტებისას და გულში ჩაკვრისას გაუტყდა იმ ბიჭს ნეკნები, მაგის გამო გაუტყდა. აი ეს იყო რეალობა და ნუ აბუქებთ. უნდა გამოძიება დაადგეს ყველაფერს. შეიძლება ახლა პროკურატურამ გააკეთოს განცხადება, გამოძიებამ დაადგინა, რომ ეს სპეციალურად გააკეთეს გორელმა პოლიციელებმა და ამით მათ გვაჩვენეს რა ხდებოდა დანიაში. აი ეს ხდება დანიაში, აი ამას გვეუბნებოდნენ პოლიციელები. აი ეს სცემენ დანიაში. აი ეს გინდა, დანია გინდათ? დაიმახსოვრეთ საქართველოს დანია არასოდეს გახდება. დანიაზე გეტყვით, წინა კვირას ირაკლი კობახიძემ სასტიკად დაგმო დანიაში ძალადობრივი დაარბევა მიტინგის ძალადობრივი დაარბევა. ეს რა ხდება დანიაში? ყვიროდა ბოლო ხმაზე. პირველი რაც უნდა გააკეთოს ნებისმიერმა ადამიანმა უნდა დაგმოს ძალადობა. მით უმეტეს პოლიტიკოსმა, მაგრამ ნახოთ როგორ გამოიხმაურა ამ ფაქტს ქართული ოცნების სამაყო წარმომადგენელი დიტო სამხარაძე. ვინც კანონს დაარღვევს, არავის ეპატიება. საქართველოში სხვა რეალობაა. პარტიის საპატიო თავმჯდომარე ერისკაცი ბიძინა, ბატონი ბიძინა და პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე პოლიციელი გმირია. მართლაც რომ გმირია. გუშინ წინ მთელი ქვეყანა პირდაპირ ეთერში უყურებდით, როგორ გმირულად ჩაუმტვრიეს ნეკნები უდანაშაულო მოქალაქეს. უბრალოდ მტერთან დაპირისპირების საშუალება არ გქონიათ ამ ჩვენს პოლიციელებს, რომ უფრო კარგად გვენახა ამათი გმირობა. ამიტომ იძულებულები არიან საკუთარ მოქალაქეზე დაგვანახონ მათი სიმამაცე და სისასტიკე. აი ამიტომ არის ქართული ოცნება დღემდე ხელისუფლებაში, რომ ასე ფუთავს საკუთარ თავსაც. ხა ბიძინა ივანიშვილი ავტორიტარი ოლიგარქი კი არ არის, არამედ სავარაუდო ავტორიტარი და სავარაუდო ოლიგარქია. ოცნებაში მონები კი არ არიან, აქ საქმე გვაქვს ადამიანის სავარაუდო დამონებასთან. ქართული ოცნებიდან ეს არ ყოფილა ერთადერთი განცხადება. ნახოთ როგორ შეაფასა ეს უმძიმესი ქმედება ქართული ოცნების ერთ-ერთმა სახემ ირაკლი კირცხალია, ახალია, მაგრამ მაინც. ასეთი პატარა გადაცდომები ჩვენს პოლიციას ნამდვილად ვერ მიაყენებს იოტის ოდენა ჩრდილსაც კი.
ქართულმა ოცნებამ Facebook პოსტების შემსწავლელი კომისიის შექმნა დააანონსა. ანუ ინდონეზია მთავრობა რომ ოდნავ გადაკრულ სიტყვასაც კი აკონტროლებს, რომ ვინმეს შინაგანი მორალური ზიანით გამოწვეული სიფაქისის რღვევა არ აღენიშნოს და აგერ 10 პოლიციელი მოქალაქეს ურტყავს და ამაზე ამბობენ მცირედი გადაცდომა. ესე იგი ამ პოლიციელების ვიდეოზე ისეთი გაბრაზებული და ისეთი გაცოფებული ვიყავი, რომ აი რა გითხრათ. დანაპირს არ მიხსნის რა, აი დანაპირს არ მიხსნის. უხეხლა იყო სააკაშვილის დრო, აი ამ შემზარავი კადრების გამო წამში შევცვლიდით ხელისუფლებას. მაგრამ რა ვქნათ? ბიძინას დროა და კი უნდა ავიტანოთ ახლა ესეთი პატარ-პატარა მცირედი გადაცდომები. მცირედი კი არა, ეს იყო უსუსტესი გადაცდომა. გადაცდომასაც ვერ დავარქმევთ. რაღაცა პატარა გადაცდომუკა უფრო. მუშტიც კი არ დაურტყავთ ამ ბიჭისთვის. ფაფუკი ბუმბულები ეჭირათ ხელში და იმას უთათუნებდნენ. გადაცდომები რასაც ქვია, ხო? ეგ იყო ნაცების დროს და ამა დროს არის პატარ-პატარა რაღაცა საყვარლობები, რაღაცა პატარა სისათუთეები და რა ვიცი. ამ დროს წესით უნდა გამოდიოდეს ქვეყნის პრეზიდენტი და უნდა დაგმოს პოლიციელების ეს ქმედება და უნდა მოითხოვოს დამნაშავეების მკაცრად დასჯა, მაგრამ ჩვენ პრეზიდენტს არ სალია ქვეყნის ახალ მეგობარს და სტრატეგიულ პარტნიორს ირანის ელჩს ხვდება ჩვენი პრეზიდენტი. ნახოთ ირანის ელჩის ციტატა მათი შეხვედრიდან. ძალიან საინტერესო ციტატაა. პრეზიდენტთან შეხვედრისას ფსურდა გამეზიარებინა ერთი მნიშვნელოვანი აზრი. ჩვენი და თქვენი ხედვა სამყაროს ფილოსოფიასა და ადამიანის ადგილსა და როლზე ერთმანეთთან ძალიან ახლოს დგას. ამ დღის მერე დადის ყაველაშვილი და ფიქრობს დედა იმ კაცს რა უდოდაო. ამდენი გაურკვეველი სიტყვა რომ მიაყარა გაეთიშა გონება და ვეღარ გადაამუშავა ტვინმა. მინდა შევეხო ოპოზიციის აქციას, რომელიც გაიმართა 26 მაისს. ძალიან ბევრი ხალხი შეუერთდა აქციას, რასაც ქართული ოცნება აშკარად არ ელოდა. ნახოთ როგორ გააშუქა პროპაგანდისტულმა არხმა ეს მოვლენა. თავისი ვიდეო კადრით არის, მაგრამ მოდით წავიკითხოთ. გაერთიანებულმა ნაცმოძრაობამ ერთთვიანი მზადების შემდეგ აქციაზე 4000-მდე პარტიული აქტივისტი შეკრიბა. 4000-მდეო. რა ამბავია 4000? აქამდე 200-300 კაცი ძახდნენ და ახლა რა მოხდა ესეთი? 4000-მდე როგორ ავედით? რა ამბავია 4000? იმედის დრონი ვეღარ დრონობს, თუ რაშია საქმე, ვერ გამიგეთ. 4000 საერთოდ არ ცხოვრობს თბილისში. ხო არავი გაგინაცდათ შიგნით, ეგ მაინტერესებს ძალიან. ძალიან იწვალა იმედმა ოპოზიციის აქციაზე, დრონით დაფრინავდნენ და შეთხელებულ ხალხის რაოდენობას დაეძებდნენ, იფრინა დრონმა იფრინა და ვეღარაფერი ვეღარ მოახერხა. აღდგომის თბილისის ცარიელი ქუჩები გაუშვეს მერე ეთერში. რა ეკნათ? 26 მაისს რუსთაველზე პარტია გახარია საქართველოსთვისაც გამოვიდა, მაგრამ მათი გამოსვლა იყო ძალიან ორიგინალური. ამ ორიგინალურ გეგმას გაგაცნობთ პარტიის წევრი შალვა კერესელიძე, გახარიას პარტიის წევრი ეს ადამიანი. მოდი და განაცხადა აქციამდე. ჩვენ ამ აქციაში მონაწილეობას არ მივიღებთ, თუმცა დღის განმავლობაში ჩვენს გუნდთან ერთად გამოვალთ რუსთაველზე, შემდეგ გავემიჯნებით. გახარიას გუნდი ესე იგი აქციაზე იყო, მაგრამ ემიჯნებოდა აქციას. ანუ ფაქტიურად ბიზნეს გაშვება ამათაც უნდათ, მაგრამ ემიჯნებიან ბიზნეს გაშვებას. და ზოგადად ერთიანობით რომ გაუშვებთ ოცნებას, ამას ემხრობიან, უბრალოდ თვითონ ერთიანობას ემიჯნებიან. ერთი სიტყვით ესეთი უცნაური ძალაა გახარიას პარტია. ხელისუფლებაში კი უნდათ მოსვლა, მაგრამ თვითონ ხელისუფლებაში მოსვლას ემიჯნებიან. აი ესეთი გაურკვეველი ძალაა. მინდა ორი სიტყვით შევეღო გაერთიანებული ოპოზიციის ახალ სლოგანს, რომელიც აქციაზე გაჟღერდა. ესეთი სლოგანია ჩვენ ვიმსახურებთ უკეთესს. ქართული გაერთიანებული ოპოზიციისთვის ორი ამბავი მაქვს, ერთი კარგი და ერთი ცუდი. კარგი ამბავი ისაა, რომ ჩვენ მართლა ვიმსახურებთ უკეთესს და თუ ამ რეჟიმში არ გავაგრძელებთ ბრძოლას და თუ არ დავდგებით ერთად და თუ არ გავერთიანდებით ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, ისე გაიდგავენ ფესვებს, რომ წლები ვერ დავამარცხებთ ამათ
და კიდევ მრავალი ათეული წელი ივანიშვილის რეჟიმი იქნება ხელისუფლებაში. და ცუდი ამბავი ის არის, რომ ეს კარგი ამბავი 2012 წელს უნდა მეთქვა და დამავიწყდა. ამოვივარდა რაღაცნაირად თავიდან და ესე ახლა მოვედით აქამდე. ჩემი აზრით მეტი აქვს ოპოზიციას სლოგანზე სამუშაო, თორემ ასე მთავრობის ცვლილება გაგვიჭირდება. აი რომ დაუკვირდეთ ხო 2012 წელს როცა ოცნება მოვიდა, iPhone 5 იყო გამოსული. დღეს უკვე iPhone 17 გვაქვს. ერთადერთი რასაც ცვლით წლიდან წლამდე ეს არის ტელეფონი ამ ქვეყანაში. სხვა არაფერი არ იცვლება, მხოლოდ ტელეფონს ვცვლით წლიდან წლამდე. ოპოზიციის აქციამდე დილიდან ორიგინალურად მოგვილოცა იმედმა 26 მაისი, ნახოთ თუ შეიძლება ეს კარდი. ესე იგი, შეხედეთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 35 წელი და სურათზე არის ზვიადი და მერაბ კოსტავა და წინ დგას ბატონი ბიძი და ივანიშვილი. საქართველოს დამოუკიდებლობის 35 წელიო. მარტო დამოუკიდებლობის დღე? ჯერ მარტო ის რა დღის ბატონმა ბიძინამ ამერიკელ ასტრონავტებთან ერთად მთვარეს რომ შემოუფრინა წრეზე. ყველაფერშია მოკლედ ეს ღვთისმიერი კაცი. დემბელე, კეინი, კვარაცხელი არ ვიცი, მაგრამ წელს რომ ოქროს ბურთს ბიძინა აიღებს, მაგაში ვარ დარწმუნებული. კიდევ მეტიც შეიძლებოდა. უნდა გამოსულიყო იმედი ჟურნალისტი და პირდაპირ ეთერში ლექსი წაეკითხა. რა რიგი კარგია სამშობლო შენი მტკვარი და რიონი, შოთაილი აკაკი, ვაჟა და ბატონი ბიძინა. რითმაში არ ჯდება, მაგრამ საჭიროა ამ ტექსტში ჩავსო. თვითფასო მეგობრებო, ახლა მოემზადეთ ერთი ცუდი ამბავი გვაქვს ძალიან. ამ კვირაში ვერ გეტყვით ვერაფერს ევროპის შესახებ. ვერ გეტყვით რამდენმა კაცმა გადაიკეთა სქესი პოლონეთში. ვერ გეტყვით კაცის რძის ექსპორტი რომელ ქვეყანაში გაიზარდა. ვერ გეტყვით შვედეთში რამდენი ორსქესიანი ბავშვი დაიბადა და ვერ გეტყვით საფრანგეთში რამდენი კაცი გახდა ტრანსგენდერი და ეს ტრანსგენდერი რამდენჯერ გახდა ჯერ, გენ, ბენ, კენ, თენ, დენ, ღენსექსუალი. იმიტომ რომ Facebook-მა იმედი ნიუსის გვერდი საერთოდ წაშალა ძვირფასო მეგობრებო. და მოსახლეობა დაგტოვა ინფორმაციის გარეშე. სრულ სიყრუეში. რა გვეშველება არ ვიცი. რადგან ნეგატიური ინფორმაცია შევეხეთ, მოდით ბარემ ეს თავზარდამცები ამბავიც ვთქვათ და შემოგაპაროთ. რამდენიმე დღის წინ პროკურატურამ დააკავა სუსის ყოფილი უფროსის მოადგილე ლევან ახობაძე ქრთამის აღების ფაქტზე. ამ ამბავში ერთი საინტერესო ნიუანსია. ნახოთ ინფორმაცია. სუსის მაღალჩინოსნის ადვოკატი რაჟდენ კუპრაშვილი იქნება. შეგახსენებთ, რომ ეს ადამიანი იყო ქართული ოცნების ანტიკორუფციული სამსახურის უფროსი რაჟდენ კუპრაშვილი. ეს იცავს იმ ადამიანს, რომელიც ქრთამი აიღო. ესე გამოდის, რომ რაჟდენი რომ ქვეყანაში კორუფციის წინააღმდეგ იბრძოდა, მაშინ აქვს ამ კაცს ქრთამი აღებული. და იცავს. ესე იგი, რა გამოდის, რომ რაჟდენი ამ კაცს კი არა, თავის თავს უფრო იცავს. მიხვდით? ეს იქნება იურისპრუდენციაში პირველი უნიკალური შემთხვევა, როცა გამტყუდების შემთხვევაში მსჯავრდებულთან ერთად ადვოკატსაც ჩასვავენ. წარმოიდგინეთ, როგორი აბსურდია, რომ ანტიკორუფციული შეფი იცავს ადამიანს, რომელმაც თავის ანტიკორუფციული შეფობის დროს აიღო ქრთამი. აი, რა ვიცი, როგორ ავხსნა, არ ვიცი, ირონია, ცინიზმია თუ რა არის. რა გითხრათ? ეს იგივე, აი მაგალითად გლის უფლებებს სასამართლოში რომ იცავდეს მონადირე. და სასამართლოს უმტკიცებდეს, რომ ცხვრები არ შეუჭამია და ვეგეტარიანელიაო, გელიო, ამას რო ეუნებოდეს. მინდა გადავიდე ძალიან საინტერესო თემაზე, ვნახოთ ინფორმაცია. შავი ზღვა 2036 წლამდე გაყიდულია. თევზჭერის ექსკლუზიური უფლება ფოთში მხოლოდ 5 კომპანიას აქვს და მათ მმართველ გუნდს 1.400.000 შესწირეს. მოკლედ, ყველა იმედი რომ გადაწურული გაქვს, ხო, ადამიანის შემთხვევით გაგიმართლებს და ოქროს თევზს დაიჭერ, ხო, იმ სამსურვილსაც ქოცები აკონტროლებენ. ხმელეთი ხომ გაყიდეს, ახლა ზღვაც გაყიდეს. მალე ალბათ ჰაერსაც გაყიდიან და ჟანგბადის სუნთქვის
საკომისიოსაც დაგვიწესებენ, მაგრამ არ ინერვიულოთ. ნახში რო ჟანგი გვექნება, ნახში რო ჟანგს ვთქავთ. მონოლოგის ბოლოს კი ჩემი ფავორიტი თემა შემოვინახე. ალბათ ყველა ამჩნევთ, როგორი მონდომებული გვიწერს ეს მთავრობა საავტომობილო ვიდეო ჯარიმებს. ნახოთ რა კომენტარს აკეთებს ამასთან დაკავშირებით ქართული ოცნების გენიოსი დეპუტატი ქალბატონი ნინო წილოსანი. ადამიანებს უნდა ჰქონდეთ რაღაც мотиваცია, რომ გადაერთონ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე. რა შეიძლება იყოს ეს мотиваცია? თუ არა ის ფინანსური ჯარიმა. ესე იგი, ფინანსური ჯარი, ეს არის мотиваცია, რომ ჩვენ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე უნდა გადავიდეთ, ფინანსური ჯარიმა ჩვენთვის мотиваცია. მე ძალიან მოტივირებული ვარ ამ თვეში მაგალითად. 200 ლარის ვიდეო мотиваცია მომივიდა. ისეთი მოტივირებული ვარ, რომ დანაპირს არ მიხსნის. ყველამდე ვარ უკვე თქვენი мотиваციით. აღარც კი ვიცი დღეში რამდენჯერ გახსენებთ ასეთი мотиваციის გამო. ერთი სიტყვით წილოსალმა გვითხრა მარტივად, რომ საცობების გამო ვერ მოძრაობ ქუჩაშიო და დააყენეთ თქვენი მანქანები საზოგადოებრივ ტრანსპორტზე გადაჯექითო. მე რომ გადაადგილებაში ხელი არ შემიშალოთო. აი მისი გადმოსახედიდან მართალიც არის. როცა ასეთი ელიტა ყავს ქვეყანაში, ამდენი მდაბიო დაბალი ფენის წარმომადგენლები, რატო უნდა ვედებოდეთ მანქანებით ფეხებში ნინო წილოსანს? მე არ მესმის. როცა შეგვიძლია ავტობუსებში შევიჭეჭყოთ ჩვეულებრივად. რა ვიცი, შევიჭეჭყოთ. მაგრამ ისი რა არის ნინო, იქნება დამატებით мотиваცია რომ მოგცე რაღაცა კიდე დამატებით. მაგალითად ჯარიმების ნაცვლად პირდაპირ რომ ჯარიმა კი არ გამოგვიწერო, დაგვიჭიროთ თან. ჯარიმაც იყოს და თან დაგვიჭიროთ. ამის საცობებსაც ეშველება, ხალხი შეთხელდება, ხო, ყველას დავიჭერთ. და საზოგადოებრივ ტრანსპორტიც აღარ იქნება გადავსებული და თქვენც თავისუფლად ივლით ქუჩაში. და წეავცოცი დღით, 10 დღით, რავი, ესე რომ შევათხელოთ ნელ-ნელა ხალხი. აბა წარმოიდგინე დღეში ერთი 1000 კაცი დაიჭირე რა, შეთხელდა, ერთი 10 დღეში გამო, მეორე 10 დღეში 5000 დაიჭირე და ლაგდება, თემა ლაგდება ჩვეულებრივად. მე გამოდივარ ინიციატივით, რომ ერთი დღესასწაულით ჩავამატოთ ჩვენს კალენდარში, კარგი იქნება მაგალითად დღესასწაული წილოსნობა, ესეთი დღესასწაული მოვიფიქროთ. სადაც ხალხი გამოვა ქუჩაში და მხოლოდ სისულელეებს ილაპარაკებს. ეს იქნება აი ამ დღესასწაულის მთავარი დატვირთვა. აი ნებისმიერ სისულე რაც მოგივა, იმას ამბობ რა, არაფერი არატან ძალას რა სიტყვებს და მე ლაპარაკობ და ვერთობით ვხიარულობთ, რომ სისულელეებით ვერთობთ. და ბოლოს მე მინდა ნინო წილოსას უდიდესი მადლობა გადაუხადო ჩემი სახელით, ქართველი ხალხის სახელით, მთელი ოპოზიციის სახელით. მადლობა საქართველოს პრორუსული მთავრობისგან გათავისუფლებისთვის ნინო. მადლობა რომ ძალღონეს არ იშურებ, იმიტომ რომ ნინო წილოსანი რომ უთხრის ბიზნეს ძირს ივანიშვილს, ხო, თავისი დაუფიქრებელი განცხადებით, ისე ვერავინ ვერ უთხრის ვირფასო ტელემაყურებლებო. ასე რომ ყველამ თითო აგური თუ არ დავდეთ, ისე ამათ ვერ მოვიშორებთ, ხო და სანამ ნინო წილოსანი გვეყოლება, მანამდე აბარაზდაბაბთან ვერ მოგვერევიან. ვერ მოგვერევიან. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ჩემი მონოლოგი და იმედია სულ მალე ჩემ შოუს გააფორმებს მუსიკალურად ქალბატონი თამარ ლეკვეიშვილის ხელმძღვანელობით. დიდი მადლობა. ძირფასო ტელემაყურებლებო, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია მსახიობი ქალბატონი მანანა კაზაკოვა. მინდა შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ. გადაცემის პარტნიორია პინექსში, აბანათები ჩინეთიდან და ახლა უკვე თურქეთიდან. ყველაზე დაბალი ფასი ბაზარზე და სუპერ სწრაფი ტრანსპორტირება. პინექსში საგაზაფხულო აქციები დაიწყე გამოწერა თურქეთიდან პინექსის საშუალებით და მიიღე 50 ლარიანი ვაუჩერი საჩუქრად ბალანსზე. ასევე გადაცემის პარტნიორია მეღვინეობა პირველი პრემიუმ ხარისხის ღვინო თქვენს სუფრაზე. გადაცემის პარტნიორია InSpace Design. InSpace Design ქმნის თანამედროვე და პრაქტიკულ ინტერიერის დიზაინს. InSpace Design ჩვენ ვქმნით თქვენს სივრცეს. ვაგრძელებთ გადაცემას და მინდა წარმოგიდგინოთ ბიძინა ივანიშვილის მოკლე მუსიკალური ნაკვესები. ვნახოთ. მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ბიძინა ივანიშვილის ძვირიან მუსიკალურ ნაკვესებს, ანუ ბიძკვესებს. შევეხები აქტუალურ თემას.
კაცრად ურტყამთ დღისით მზისით თვალს არ მოგიფარებიათ შეაგდე მარშრუტკაში და მერე გაგიტყავებიათ თავარია კანონი შევეხები ამუკა ბინარის Facebook გენერალს ვიჭი გოგოს წერის თუ წერს თუ დადგა გოგოს თვალი ასეთ საქმეებს მიხედავს Facebook-ის გენერალი გენერალმა მუდა პატარა გოგონა პატარა სტატუსი პოსტები ზღვა ვინც გინდა იყავი არ გვაინტერესებს ყველა პლატფორმაზე ჩაიგდე ხმა არაბეთ შემდეგზე დღისით უფროსად დაგნიშნე ღამით მედალი დაგაკრეს მე პირში თუ გაგიღიმე სწორედ მან გითხრი სამარეს ეს მაინც ჩვენ მას იცოდნენ რომ და როგორ უნდა მოიცდნენ ეს გადავიდეთ ოპოზიციას მიუძღენ ეს სიმღერა თუ გამარჯვება არის მიზანი გამარჯვება გსურთ თან სარაკოთ თავისუფლება ისე არ მოვა ფასე ადგილზე ვილაპარაკოთ მოკლედ შეთავაზება გაკეთებულია ახლა თავის საქმეს თვითონ იციან კარგი შემდეგი სიმღერა რა წავიდე არაფერი მე არ დამიშავებია ამ ქვეყნისგან ფულის შოვნა ჯერ არ დამიმთავრებია ვერძელდა ხალხო და რაღაცა ის მოკლედ თვითონ იციან ხალხმა თავის საქმე იცით თვითონ კარგი საარჩევნო თუ ჩვენს მხარეს ჩაგივლია შემამჩნევდი დაპირებებს ვაძლევ ყველას ბაცაცინა იმერელი ბრძენ კაცი ვარ რუსეთში კი მეძახიან მახრჩობელა უცნაური ხალხი რატო შემარქვეს მე არ ვიცი დღემდე არ ვიცი კარგი ჩვენი ჩარტები გრძელდება არ შედებით ხალხო ტემპს არ ვაგდებთ ეს რა კარგი რა უძირო და რა გამძლე გამოვდეკ სოლოლაკში ავიშენე ბაცაცინა 64 ზეთაბორზე ავიშენე ბაცაცინა 64 აბასთუმანს ავიშენე ბაცაცინა 64 ჭორბილაში ავიშენე ბაცაცინა 64 უი ციხის ძირშიც ავიშენე ბაცაცინა 64 თითქმის ყველგან ავიშენე ბაცაცინა 64 ახლა კი ხალხს მიუძღვნია სიმღერას ხალხო მიყვარხართ ხო იცით ხალხს ჯერ საყდრის იმოსტაცე მერე კი მთელი ქვეყანა ამუბედურებს უნდოდათ ნატოში მისი შეყვანა მინდა ევროპა მიგვაგდოს შიშველი დაგვრჩეს ნოშკები ქვეყანას მინდა ჩავაცვა რუსული ბასანოჩკები ახლა კი იმეც მინდა მიუძღვნა ერთი სიმღერა ქვეყნად ერთი იმედია ერთადერთი ცისქვეშეთში ბრიტანულმა deep state-მა მოაყოლა სანქციებში სხვაგან ასეთ არხს ვერ ნახავ პროპაგანდის თანაზიარს გაგიправებს ნებისმიერ უსინდისო ადამიანს ახლა კი ისევ ხალხს მიუძღვნა ერთ უსაყვარლეს სიმღერას წარმოადგენ დატურებით აგებშენებით აბა წავიდა ქვეყანაში შემოვიჭერ იმედით და დაპირებით ხალხის გული დავიყარი ანეკდოტზე გაცინებით მაშინ მივხვდი ამ ხალხს იბრძნე საერთოდ არაბადია ყველაფერი წავართვი და ყველაფერი მაპატია ერთი წელი მაპატია, ორი წელი მაპატია, სამი წელი მაპატია, 4 წელი მაპატია, 10 წელი მაპატია, მე-14 მაპატია. ოღონ ცოტა პური ქონდეთ, ოღონ ცოტა გასართობი ქვეყანაც რომ გადაბრუნდეს. სულ ყველაფერს მაპატიებს, ოღონ ნაცი არ უხსენო, ოღონ ნაცი არ დაბრუნდეს. ჰეი, ემშვიდობები.
ვაგზელებთ გადაცემას და მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ. გადაცემის პარტნიორია Pinex-G. ამანათები ჩინეთიდან და ახლა უკვე თურქეთიდან. ყველაზე დაბალი ფასი ბაზარზე და სუპერ სწრაფი ტრანსპორტირება. Pinex-G საგაზაფხულო აქციები დაიწყე გამოწერა თურქეთიდან Pinex-ის საშუალებით და მიიღე 50 ლარიანი ვაუჩერი საჩუქრად ბალანსზე. გადაცემის პარტნიორია მეღვინეობა პირველი პრემიუმ ხარისხის ღვინო თქვენს სუფრაზე და ასევე გადაცემის პარტნიორია InSpace Design. InSpace Design ქმნის თანამედროვე და პრაქტიკულ ინტერიერის დიზაინს. InSpace Design ჩვენ ქმნით თქვენს სივრცეს. მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ თქვენთ ახალი გასართობი არხი, ჩვენი არხი, რომელიც მარტივად შეგიძლიათ მოძებნოთ, ვისაც მაგთი გაქვთ ნომერი 45, სირქნეთი და ახალი ქსელები 345 და მარტივი ნომერი 45. აქვე შეგახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემების ნახვა ასევე შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზე. შაბათის შოუ ჯგუფი, გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაალაიქეთ და დააკომენტარეთ ვიდეოები და დაელოდეთ სიახლეებს. ვაგზელებთ გადაცემას და მინდა წარმოგიდგინოთ მუსიკალური ნომერი ნინო წილოსანის მორიგი ინტერვიუ ამჯერად უკვე საცოფში. აქვე შეგახსენეთ, რომ სიმღერა ჩაწერილია სტუდია InSound-ში. InSound-ის სტუდია, რომელსაც ვენდობი. ვნახოთ. ის რუტინა. ვაუ, რა მაგარი მანქანა. რაშეთობია ღმერთო რამდენი პლებეია ქუჩაში. კაი, ნუ იძახის ისულელეს. რა უბედურებაა ეს ღმერთო შტერდები თვით შეფასებას გაუფრთხილდი ნინო. მანქანით რატო დადიან ღარიბობა რო გითხო ფული ეს გვაჯი მანქანები ამოვიდა ხელში მანქანა თუ უთო აუ ისე ვოგდგავარ ბასლაინიც როგორი გაჭედილია ნერვები არინერიულო საფეთქლები დაიზილე აუ ნეტავისად დადის ეს ხალხი მართლა ვერ ხვდები სამსახური არა გვაქვსო და სად დაეთრევიან მართლა ხამები გადადიან მართლა ყირაზე ხეცებითა ქალაქის ავსე ამით გამოვაგვიანებ თერაპიაზე ხალხო ნინო საგვიანდება გაიწიეთ ყველას ნუ დავუშვებ ცენტრალურ უბნებში იარონ თავის უშნო გარე უბნებში მოდი მარტო მდიდრებს ყვარდეს მანქანა როგორ მიჭირს თავის ხელში აყვანა აუდიოდ ჯარემეს ფასი ბასლაინში შეზღუდოთ ავტობუსი და ტაქსი რა უნდა ავტობუს ბასლაინში არაფერზე არ ვიტარდოთ რაც ამინდა გავჩერდები ჯავჯავაძეზე დილამდე ვერ დავაგვიანებ უკვე ჩავეწერე რუიანზე სამშობლოს გამოდავდივარ მეზოთერაპიაზე თქვენი კანი სულ უნდა ბზინავდეს ამ ქვეყნის საკეთილდღეოდ ეს პროცედურები უმნიშვნელოვანესია ჩვენი ნათელი მომავლისთვის ნელა გადადიან ვიღაც ქვეითების ებრეზე ხალხს საერთოდ აგვრძელავდი რომ იყოს ჩემს ნებოზე ვერ ვიტან ამ ღარიბებს საფრებიდან როცა ბომონდი მოვდივარ ყველა გადადექით გზებიდან მადლობა ქალბატონო ნინო ამ შემეცნებით გასართობი ინტერვიუსთვის რომე ინდივიდუალურებით ეგ უკვე ბევრჯერ გითხარით წვანეა ინთო ქალბატონო ნინო მერე წვანეზე უნდა გახვიდეთ რატო წესია ასეთი მწვანეზე მიდიხართ წითელზე ჩერდებით აბა მე პირიქით რატო ვიცოდი ძირფასო მეგობრებო ბრუნდებით რეკლამიდან და მინდა მივესალმოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი ქალბატონი მანანა კაზაკოვა. როგორ ახალ? კარგად. ბოდიშით რომ ბევრი საქმე გაქვთ იცი და ამიტომ რომ მოიცანეთ ჩემი გადაცემისთვის უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. და პირველი რაც მინდა ახლა ალბათ ყველა შეამჩნევს თქვენს ვარცხნილობას, ხო ფერს.
თმის ფერს ეს კრუელას ვარცხნილობა ქვია ამას თუ როგორ დავარქვათ? ოჰო, აი ესეთი. როგორ ავხსნით აი ამ ვარცხნილობას? ბავშვები კი მეძახიან ქუჩაში. კრუელა ყველგან. თუმცა ძაღლები ძალიან მიყვარს, 4 ძაღლი მყავს. ეს კონტექსტი არ არის. დალმატინელებიც ხო არ ყავს თუ ყავს? არა, დალმატინელები არა, იორკები მყავს და ერთი დიდი ზენენჰუნდი მყავს, დიდი და რომ მყავს ესეთი. და ეს კოვიდის დროს მოგეხსენებათ ყველა ჩაკეტილები ვიყავით და ძალიან დამაინტერესა რამდენიმე ჭაღარა, ასე ვთქვათ. რამდენი შემომეპარა ჭაღარა და რაღაცა ნაწილი მოუშვი, ანუ არ შევიღებე. ანუ მე ვარ ესეთი. ანუ ის ფერია თქვენი? დიახ, ამას ვიღებავ და ეს ვარ სინამდვილეში. ანუ ესე იგი ის ნამდვილი ფერია და აქეთ მხარეს შეულებთ იღებავთ. ანუ ახლა ეს არის სიმართლე. ანუ სიმართლე არის იქით მხარეს. იქით მხარეს. საინტერესოა. ხო, მაგრამ მომწონს რაღაცა ორიგინალური. ჩემი მეგობრების უმეტესობა გაბერებს შეიღებე, რადგინდა და მე კიდე მომწონს. არა, კაია. ეს რაღაც სიმართლის დრო არის ეს. სიყალბის. აქეთ სიყალბეა, კი. ეხლა მე მინდა თავიდან მკითხოთ ეს თეატრის სახელოსნო 42, ხო, თქვენი თეატრის ეს არაჩვეულებრივი გახსენით, ეს არის აკადემია სახელოსნო 42. როგორ მოგიყვეთ ამ აკადემიის შესახებ? მოგეთ ძალიან მოგეხსენებათ ახლა თეატრი ჯერ თეატრი იყო რა თქმა უნდა და ამით ვიყავი შემოფარგლული და იდეა გაჩნდა რომ გავაკეთოთ რომ აი მაგალითად პატარა ბავშვებს შეეძლოთ რომ თეატრი გახდეს მათი ნაწილი და სივრცე. და აი აქედან დაიბადა ეს აზრი რომ გავაკეთოთ რაღაც ისეთი რაც თეატრს შეძენს კიდე მეტ დატვირთვას. და მართლაც ესეა, იმიტომ რომ ნუ აი რამოდენიმე კურსი გვაქვს, მაგალითად წიგნიდან სცენამდე, ანუ კითხულობთ, ვარჩევთ და ვდგავთ. ანუ ბავშვებით ბავშვები და ეხლა მაგალითად აი 24-ში იყო დახურვა და იყო სპექტაკლი 2 და ბავშვები თვითონ და რაც მთავარია თვითონვე გააპიესეს, ასე ვთქვათ. ანუ თვითონვე ტექსტებს თვითონვე წერენ. ანუ როდესაც უკითხავს თამარ ბუხნიკაშვილი, ხო? მე ჩდება ჩემი აზრით. აი რა შეიძლება ამ პერსონაჟმა თქვას? ანიმრამან რა გააკეთოს? გადიალოგება ესე იგი ეს. ხო, გადიალოგება. და იქ ისეთ საყვარელ რაღაცებს ამბობენ ბავშვები, ხო იცით და ის ისეთი გულწრფელები არიან. მაგალითად ერთი სცენა იყო, უნდა წავიდეს ბავშვი და თხოვოს რომ ტორტი აჩუქოს. ხო. და კონდიტერმა და არ აძლევს ტორტს და უნდა ნუ ნისიათო ძალიან გთხოვოთ იმ ტაილერე გთხოვ და ბავშვი მეუბნება მე ვიცი რა უნდა უთხრას ნისიების როული მაგ და ჩაწეროს კეტრება ეს სვენია სახში და მოიფიქრა როგორ უნდა მიუდგეს ერთმა თქვა რომ უცეკვასო მეორე მომღეროს და მე ეს იდეები იკრიფება და მე აი ესე ვაცოცხლებთ ამას უკვე სცენაზე. და რამდენი წლიდან არის ბავშვები შეიძლება რომ 8 წლიდან, როდესაც უკვე მაინც შეძლებენ კითხვას და რაღაცა ის ცოტა უჭირთ ჯერ პატრები. ნუ არის პატარებისთვის სხვა კურსი გვაქვს, მაგრამ აი 8 წლიდან ეს. ესეც ძველი კოკაკოლის ტერიტორია წერეთად, ხო? და ისე უყვართ თეატრი როგორც სახლი. ხო, მაგრამ მეც მიყვარს თეატრი. მინდა გითხრათ, ჩემი აუხტენელი ოცნება არის და მე მომწონს ის ფაქტი, რომ ეს არაჩვეულებრივი ინიციატივაა, რომ არაპროფესიონალები, როგორც ვარ მე, შემიძლია მოვიდე, ხო? მოვიდე, კარგად დამამუშავოთ, კარგად მასწავლოთ, კაი სპექტაკლი დამადგმევინოთ, ცოტა დამხვეწოთ, ხო? კი. და ჩვეულებრივად შემაგდოთ სპექტაკლში და მათამაშოთ. არის ეს, ხო? ესეც ხო შეიძლება აი მართლა ისეთი საინტერესო აღმოჩნდა, იმიტომ რომ თურმე რამდენ ადამიანს ნდომებია სახიობობა. ნუ თუნდაც ბავშვობაში. აი მაგალითად მოხუცსაც ხო შეიძლება რომ მოვიდეს მოხუცი. როგორ არა, ჩვენ ყავდა ქალბატონები 60+ ასე. თელი ცხოვრება რომ ოცნებობენ რომ აი თეატრის სცენაზე. ხო და რაღაც ვერ შეებედეს. ან კიდე ადრე განსაკუთრებით ხო იცით იყო წადი რა გინდა არტისტობა წადი წვენებში ან რა ვიცი მამამ არ გამიშვა მეუნებოდა რომ ჯერ დაამთავრე იურიდიული და მერე რაც გინდა იურიდიული დაამთავრე და მერე სადაც კიდე იქ წადი ხო ამ ხალხს ეძლევა საშუალება რომ და შესაძლებლობა თან ახლა ვისთან ლევან წულაძესთან ბევრ პროფესიონალ მსახიობს
უოცნებია და ოცნებობს რომ მოხდეს და უცებ აი ესე თამაშობენ ლევანთან. ხო, ეხლა რა მინდოდა, იცი, ოჯახში გაქვთ ერთი მობილური ტელეფონი და ისიც გაქვთ თქვენ. ხო, ეს ნუ რა თქმა უნდა ეს განთქმული ამბავია, რომ ჭოლას ტელეფონი არ აქვს. ხო, და აი ახლა მე მაინტერესებს მთელი ეს დატვირთვა, რაც ჭოლაზე მოდის, ვისაც ოდესმე ჭოლასთვის უნდა დაერეკა. ხო, არის რომ თქვენ გირეკავენ, ხო? მათ შორის მეც დიდი ხანი მინდოდა ჭოლას მოყვანა და პერიოდულად თუ გირეკავდით, რომ აი, ხო, როგორ არის ეხლა იქ მიდის, ეხლა აქ მოდის, ეხლა იქიდან ჩამოვიდა, ეხლა რაღაცა, ხო. ხო და ნუ თქვენ ალბათ ძალიან საერთოდ აი მე ხო, აი ახლა რომ ვიხსენებ, სანამ მობილურები შემოვიდოდა მაშინაც არ უყარდა ტელეფონით საუბარი ასე ვთქვათ. ვერ გავიგე რა საჭიროა. ხო აი ხაზის ტელეფონიც. აი რომ ელაპარაკე და მორჩა. რა არის ეს? არ ჯობია აი რამდენ დროს კარგაო რომ ლაპარაკობო. ადგეო, წახვიდე, ნახო ის ადამიანი და ისე დაელაპარაკო. აი რა საჭირო არის ეს ტელეფონი ვერ ხვდებიო. მობილურებმა საერთოდ გააგიჟა, იმიტომ რომ ყველას ეს ტელეფონი უჭირავს, კიდე ხო რაღაცებს აგზავნიან. კიდე რაღაცას პასუხობენ და მეუბნება რომ არ უპასუხო. მეუბნება არ შეიძლება გაიგებს. და რას გაიგებსო, არ უპასუხო და მორჩაო. და მიხვდება თქო, ხო მიხვდება რომ აი მაგალითად Facebook-ში ვარ ან სადღაც ვარ. საიდან იცისო? საიდან იცის და წერია online. ხო. გამორთე მერეო. საერთოდ ყოფილი გამორთო რომ იმიტომ რომ შენ არ გინდა რომ მე უპასუხო. სადღაც უნდა წასულიყო და თვითონ ჭირდებოდა, მე კი არა, თვითონ უნდა მე დამერეკა და გავატანე დამატებით ტელეფონი. რეკავ, არ პასუხობ. ნუ კაია და აღარ წავედით, სადღაც ქალაქგარდით უნდა წასულიყოთ, მას ჭირდებოდა, მისი საქმე იყო. ხო და რატო არ აიღე მეთქი? მე რა ვიცი, ყველასი რეკავდაო და მე რა ვიცი რომ ჩემი იყო. ნუ არ იყო მიჩვეული და როგორ უნდა აეღო. აი ესეთი აი არ ვიცი ბავშვობაში ვიღაცამ ტელეფონი ცემა თუ გალახა თუ რა მოხდა რომ ეს გადაულახავი კომპლექსია არ ვიცი. ამიტომ ყველაფერი მე მაქვს ნატვირთი. აი ვინც რეკავს ნუ იცით რა არის მას ხო ესე იწყება ლაპარაკი. უკაცრავად რო თქვენ გაწუხებთ, მაგრამ მას არა აქვს ტელეფონი, მიყვებიან მე. ხო. დიახ და იქნება აი გადაცეთ, აი ძალიან მნიშვნელოვანი ეს და არ მთელი დღე მაგ შეთავსებით ლევანის ვიყარ. დიახ, როგორ არა ვიცი, აუცილებლად გადავცემ თქვენ როგორც ისა არ დაგავიწყდეთ ოღონდ თორე დააგვიან. კარგი. თვითონ სახში როგორია აი? ეგ როგორი ხშირი კითხვა. აი ხა ძალიან აქტიური, ძალიან ენერგიული, აი რაღაცა აი მთელი თავი, აი რა ვიცი, ძალიან დიდი ენერგია დახარჯა, რომ იყო ჩემთან გადაცემაში და რა ვიცი, ნუ ერთ-ერთი საუკეთესო გადაცემა გამოგვივიდა. აი ეგ არის ყველაზე ალბათ როგორ გაიცანით და როგორია სახში კითხვა და განსაკუთრებით მე ამას მოყვება ხოლმე ალბათ როგორი მხიარულია სახში, ხო. მინდა ხოლმე რომ რაღაც გავამხიარულო ხალხი, მაგრამ ძალიან მოწყენილი, სევდიანი და ჩუმი და მარტოსული. ალბათ ეს მთელი ენერგია, რომელიც არ ვიცი ეს როგორ ავხსნა, ამს ხარჯავს და იქ იგროვებს და ფიქრობს. სახში. მართლაც აი სპექტაკლისთვის რომ ემზადება, აი იცის ხოლმე, წადით რა სადმე. არ გინდა გაისეირნო მეუბნები. აი მინიმალური კონტაქტიც კი არ უნდა, იმიტომ რომ რეჟისორი არის მდგომარეობა, ეს ფიქრია, ხო? აი ახალი პიესას აიღებს, იმაზე ფიქრობს, იქ როგორ უნდა გადაწყვიტოს, რა აქვს სათქმელი, რა აქვს ადარდებელი და რა აქვს მოსაფიქრებელი და ეს პერიოდი არ უნდა არავინ. თან კიდე არის საოცრად მორიდებული ადამიანი. აი მაშინ რომ დადიოდნენ, გახსოვთ ინკასატორები, როდესაც იწერდნენ გაზს და რაღაცა, აი ვთქვათ კარტეზე როგორ გამორბოდა იცი? მანანა მიშველე მოვიდა. ვინ მოვიდა? ვინ არის? ინკასატორი მოვიდა. და ეს ვიცი, დახტებოდა და იფარებდა საბა. და რა სიზამს, რას ვაკეთებ ამის? გახედავს? გამოწერს? და წავა. არა, გეხოცები შედი შენ რა მაგარი ხარ. შენ ისეთი მაგარი ხარ. რა ვიცი, მეც ვირგებდი რომ ძალიან მაგარი ვარ, რომ გავდივარ ველაპარაკებ, რა ვიცი, ინკასატორი აქ, გამარჯობა, წავიდა. ისეთი ადგილები ხო არის, სადაც აუცილებლად უნდა წახვიდეს ადამიანი. აი მაგალითად
იუსტიციის სახლი. მაგ შემთხვევაშიც ახლა როგორ ანუ მაგ შემთხვევაშიც ხოთაშორის 90 ჯერ არ იყო იუსტიციის სახლი, იყო სახმართველობები თუ გახსოვთ. და იქ უნდა მისულიყავი და როგორც წესი პირდაპირ არ გაძლევდნენ პასპორტს საზღვარგარეთის, უკი მე უნდა წაგეღო ეს ცნობა, მე მოგთხოვდნენ რაღაცას და იქ რა თქმა უნდა მე ვიყავი მანანა შენ ამას შეძლებ და ესე გამტუმბავდა და მე უნდა შევსულიყავი და შევდიოდი, იმიტომ რომ ცოტა გრთამი უნდა მიგეცე. ხო, იყო პერიოდი. ესე იყო თუ გახსოვთ და მოკეთ შევდიოდი და იმდენად აღარ მომყვებოდა რომ პირველი პასპორტი ჩემი ხელ მოწერით აქვს. არ უნდა ვამბობდე უკანონობა, მაგრამ იმდენად გაწურული იდგა ესეთი აი პატარავდებოდა რომ გეხვეწები რა მაგარი ხარ მანანა აი იტალიელი მაფიოზები რო არიან აი მიდი შენ აი შეხვალ თან ორსული ესე შევდიოდი ყველგან და ვაკეთებდით რომ გერმანიაში მივედი და გავაკეთე პირველ მოაწერე ხელი და მივეცი ეს პასპორტი და წავიდა. და უკეთ წავიდა ყვითელი ჩემოდნით. ანუ ესე იგი ფაქტიურად ოჯახურ საქმეებზეც დადიხართ ერთად. ხო. კი, მე ძირითადად. ერთად რა უნდა მაგალითად რაღაცა ერთი საოცარი შემთხვევა მოყვე. და ისეთი რამ არის რომ მოკეთ მიჩვეული ვარ მე უკვე ეს უკვე ყველანაირად რომ გამოხდა ხანი და მივხვდი რომ მე ვარ თავარი ასე ვთქვათ მომლაპარაკებელი ნებისმიერ თემაზე და გადავწყვიტეთ რომ ავაშენოთ აგარაკი. ხო. და ჩვენ ახლა ბავშვობაში იყო ესეთ ფინურ კოტეჯებს ეძახდნენ. ხის კოტეჯებს მნიშვნელობა აქვს რა. პირველი ეგ შემოვიდა ფინურები. პირველი იყო. მაგრამ იყო უბრალოდ ხის კონსტრუქცია. და მეტი არაფერი. ანუ ზაფხულის სახლებს ეძახდნენ და ჩვენ გვინდოდა რომ უფრო ცოტა ისეთი აი თქვათ შემოდგომაზეც რომ გვესარგებლა აგარაკით და ვეძებთ ამ ფინურ კოტეჯებს. ასე ვთქვათ რომ სად იყიდება და დავდივართ, მივდივართ და ვხედავ ხის კოტეჯები წერია. უი ლევან ვიპოვეთ მგონი თქო და რა კარგია მიდი გადადი, მიდი იკითხე შენ მაგარი ხარ, მანანა შენ ყველაფერს შეძლებ. დავდივართ და ვხედავ მაგარ გაკეზებს. ხო, მაქებს მე ისეთი მეც მგონია რომ მაგარი ვარ ძალიან, გადავედი და ქალბატონისის და მამაკაცი ცოტა ეს ხედანი ხის კოტეჯებია ვეკითხები. დიახ, ხის კოტეჯი. და იცით რა, აი როგორი კოტეჯებია მე ვთხრე, მყარი? რა, კი, მყარი კოტეჯები. და აი იცით რა მეთქი, აი იზოლაცია როგორი აქვს თქო. და მიყურებს რაღაცა, აი ხმის იზოლაცია, ან თბო იზოლაცია აქვს თქო, აი თუ სენდვიჩი რო ქვია მეთქი, აი ესე რო არის და რავი, აქამდე არავის არ უჩივლიანო და თუცებ გავიხედე, გამოვიხედე და ვხედავ რომ ვარ სხვაგან. სად? ბორდელში. ვთქვი რომ არავის არ უჩივლიანო, რა ვიცი, ხმაზე არავის არ უჩქარდაო და თან ეს ქალი ესე გადაგხედავს ამ კაცს და იყურება რომ ზის ჭოლა მანქანაში გელოდება. მელოდება ეს და ღელავს რო ნერვიულობს ესე ხელებს. აბა რა სიზამს ჩემი პრინცესაო გამირკვევს ახლა ყველაფერსო და ამოვედი და გადავფირდე და მივდივარ და რაო რა ფასიაო რაო რამდენ ხანში ავაშენებ თო ჭოლა მეკითხა გაჩუმდი ახლა მივდივარ ამანები ახლა თავი და წავედით ახლა აქედან ჩქარა თქო და ვიზულაცია კერა კლატ იმაში აი რა იფიქრეს აი ეხაც სულ ფიქრობ რას ფიქრობ ანუ არ მოეწონათ თქმა იზოლაცია ხმაურია მაური რას ეძებენ ამისთანაც რას ხმაურობენ ამისთან რას აპირებენ ასეც რა იფიქრეს ეხაც არ ვიცი კი ხო და მე რადგან ბარი ჭოლაზე ვამბობ გასტროლებზე გაქებდათ თქვენ რომ ესე იგი მანანა არისო ქალბატონიო რომელიცო ყველაზე კარგად ვაჭრობსო ანუ ბაზარში ესე გასტროლებზე ჩავდივართო აი მანანა უნდა გაუშაო უნდა გაუშაო და აი თუ უნდა აი კაპიკებში იყიდისო თუ რამე არის საყიდელი ხო მე რო წავიდეო მეო იქ იცი ასაც მეთქვი ის აკადემი მიცას ხო და აი ყველაზე ისეთი როგორი გქონდათ აი კარგი ნავაჭრი
ეს სხვათა შორის ახლა საფრანგეთში არ ვაჭრობდა. არა, ხო, ინგლისში სიმართლე და უფრო აი ესეთი აზიური აფრიკაში ვიყავით პირველად, იქედან გამიჩნდა. მე ისე ხო, ტუნისში ვიყავით და საოცარი სამყაროა ეს ბაზარი რა. თან მანან არის ტუნისური სახელი. მართლა? თურმე. ტუნისური. და იქ როგორც კი მიდიხარ სულ ერთი კითხვას რო სვავ, უკვე გთავაზობს ეს რაღაც კულტურის ნაწილია, რომ შემოგზანდი ჩაის გთავაზობენ, მურაბას. ვაჭრობა არის აი რაღაცა დგენელი აი ამ რაღაცა ნაწილის, რომ ის ერთს გეტყვის, მე შენ ეტყვი, შენ როგორი ის ყოფილყარო, როგორი შენი ქმარი ნამდვილად ბედნიერია. არა, ეხლა მოდი ახლა თავიდან დავიწყოთ და ეს მთელი რიტუალია. და რაღაცნაირი ნაწილია და მეც ეს ისე მომეწონა, რაღაც როლი მოვირგე ამისი, რომ თან რომ ეხლა სახელი უნდა მიბოწო და რომ გაიგეს რომ ანანა ვარ, ანუ თლაც ტუნისური ძირძველი სახელი ყოფილა. ყველგან ისმოდა მანანა. მანანა, come on baby. გიცნობენ უკვე. მიცნობდნენ ისე რომ ხო მართლა ეგრე იყო მართლა. ეხლაც ჩინეთში რო ვიყავი ჩანხაიში დუტაც ესე სპექტაკლში ერთად ვიყავი და დუტა მოკლედ არსად არ წავიდა და ბიჭო რამე არ ჩაგაქმეთ კი მარინასთვის, ნინისთვის, რაღაცა ბავშვებისთვის თქო. კაი მეზარებო, წამოდი ახლა მე ვთხარ მე ესე არ გაგიშვებ შენ აქედან. იქაც არის რაღაცნაირი არა ისეთი ჩიპ ბაზარ. თვითონ ეძახი. ჩიპა. Come on, begs, ჩიპა. ისახია და ეს არის ბაზრობა რა და ნუ რაღაცა წავედით და გვეუბნება რაღაცა თანხას, ვეუბნებით და თუთაც დაბნეული დგას ესე და 950 ენი. არა, გამორიცხული რაღაც იმაში, შარფებში და აი გოგო მაგდენი დუტა აქედან დუდუნებს ყურში. გაჩუმდი მეუბნები, გაიხედე იქეთ. კაი, სად გავიხედო? ნუ უყურებ ამას, თვითონ არ მოგწონს. ხო. ეს მთელი ის არის ამბავი. აბა რამდენი არა მე ვთხარი 100-ად მომცემ. Are you crazy? Woman. Are you crazy მაჩვენა? მე ვთხარი არა, ნუ რა ვქნა, არ მინდა მეთქი. თუთა წამოდი ვეუბნები და გამყავ სხვაგან და სად მიმყევ ხარ? ვითომ ეს ჩანთა გაინტერესებს. მართლა თუთა წამყვა ესე და ათვარიელებს და უჭირავს როგორი ვარდისფერი ბარბის ჩანთებს. რა საინტერესოა. ეს მინდა ვითომ მანამ? ხო, აბა რა, ეხა დაგვიძახებს, ნახე. Come on. ტერორისტ მეუბნება და დავითმო. რამდენიანი იყიდე რამდენად ესე იგი 950-იანი 160-ად 10 ვაჩუქე გამექნა რაღაც გეცინება რა ეხლა რა ვიცი ეს ვაჭრობა თვითონაც მოსწონთ აბა რა ვაჭრები თუ პირდაპირ ყიდულობ ესე იგი არ ჩაგთვლიან ნორმალურად ეს ნორმალური არ არის ეხლა იცით რა არის მე მინდა ცოტა იმაზე ვისაუბრო თეატრზე თქვენი რომელიც ეხლა ანუ ხო რეალურად ეხლა სახელმწიფო თეატრიდან უცბად ესეთი რეალობა დადგა რომ დაიწყეთ ესეთი საკუთარი თეატრის აშენება ხო ჭოლას იდეა იყო მაგრამ ჭოლაზე რომ მოყევი ხო რაღაცები ხო ნუ რეალურად ალბათ სულ შენ ირბენდი რაღაცეებზე არა საერთოდ ვერ ვიტყვი აი თეატრს როცა ეხება იქ ხდება ჭოლა რაინდი მშრომელი ლიდერი და მე საერთოდ არავინ არა ვარ მართლა ანუ ესე პირიქით არის ეს ყოფით საქმეები და რაღაცა ნაკლებად საინტერესოა ნაკლებად არა მართლა ესე ეგ მართლა იცის და ეს არის მისი ცხოვრების რა ვიცი აი ალბათ სუნთქვა მართლა თეატრი ლევანმა რამდენი თეატრი აშენა აი რომ გავხსენ სარდაფი ვაკის სარდაფი რუსთაველის სარდაფი ვაკის სარდაფი მე მარჯანიშვილის წინაც გააკეთა პატარა სარდაფი იყო ესეთი პერიოდი და ეს ასე ვთქვათ არის უკვე მე-4 თეატრი და აი როგორც ვაკეთებთ ხოლმე რემონტს და რაღაც შეცდომებს უშვებთ როცა გაგვიკეთებია ცხოვრების განმავლობაში აი აქ ყველა შეცდომა გაითვალისწინა წინა რაც გქონდა და აი მართლა უშეცდომო თეატრია რას გულისხმობ უშეცდომოში იცით რომ აი ყველაფერზე ნაფიქრია ყველას კამს თვითონ ეზომებოდა დაჯდებოდა აქ ეხა მე ვზივარ მაგალითად ვარ ასეთი მაგალითად ძალიან გამხდარი ვარ
რა ვქნა ხა საწავიდე ხლა აქ რო შემერჭოს აქ რო გაივლის უნდა ავდგე გავიწიო აი მართლა ყველას კამი ცოტა გადაწყვებოდა აქეთ გამოიწეოდა მე მართლაც ესეა რომ გაივლი არ არის აუცილებელი რომ ადგე და გაატარო ადამიანი ანუ თქვა აი დაპუსიმ დააგვიანდა ეძახდა აი თქვა დააგვიანდა ვიღაცას რა ქნას ახლა უნდა შეაწუხოს ის აი ყველაფერზე აყენოს ხო აი თქვა ამაზე ნაფიქრი აქვს მე იქიდან როგორ ჩანს მე აქ რა იქნება აქ კაფე იქნება აქ იქნება თქვა ადამიანს რომ უნდა რომ დააკვირდეს მსახიობები როგორ ემზადებიან ხო აი ეს ხო ჩანს ოთახია სადაც მსახიობები გრიმს რო იკეთებენ სანამ შევლენ სცენა ბექსტეიჯი ასე ვთქვა თუ უნდა ხო ჭოლახო დამოუკიდებელი ცალკე თავისი თეატრი უნდა და ყოველთვის მაგრამ მაინც უნდა კითხოთ ურჩი მაყურებლები ხო არიან რა ეს ურჩი მაყურებლებს მე ვეძახი რომლებიც დღემდე ვერ იგებენ რომ თეატრში ნუ რაღაცები არ უნდა გააკეთო ან არ უნდა ტელეფონი ბოლო ხმაზე აწეული არ უნდა ქონდეს უბრალოდ ხმა უნდა ქონდეს გამორთული ან საერთოდ უნდა ქონდეს გათიშული იმიტომ რომ ზმუილის ხმაც ჩვეულებრივად ისმის მთელს დარბაზში იმიტომ იქ აკუსტიკა ესეთი აი ერთ პატარა სანამ ჩვენ მაყურებელს გადმოვავთ მოგიყვებით აი ახალი შემოსულია მობილურები შედარებით ნუ რაღაც და ვართ ბერლინში შოუკეისზე პროგრამა იყო სპექტაკლების რომელზეც იქაური გოგონა გვატარებდა გიდი და ნუ იქ თუ რაღაცა იყო სათარგმნელი დავდიოდი და არცერთ არ აცხადებდნენ მობილურები გამორთეთ ხო რომ გამორთეთ მობილური ტელეფონები და ვკითხე რომ თქვენთან არ აცხადებდნენ თქო არ არის თქო გამოცხადება რა ვიცი კიო აცხადებნენო მაგრამ გაიგეს და აღარ აცხადებდნენ თუ წელი აცხადეს მეორე წელი აღარ აცხადეს გაიგო ხალხო აი ვინმე მაყურებელთან რომ გააჩერო და უთხრა რომ როგორ ფიქრობ შეიძლება მობილურმა რომ დაგირეკოს ხო გეტყვენ რომ არა არ შეიძლება აი რაღაცეჭი როა გამოცხადება და ჩვენთან ვაცხადებ არა ჩვენთან ვაცხადებ ნაირსახეობა გამოცხადებ როგორები ესე იგი მე მაგალითად მახსოვს რომ სამეფო უბნის თეატრში მესმის ბატონი თემურის ესეთი ხავერდოვანი ხმა რომ პატივცემულო მაყურებელო ძალიან გთხოვთ არ დაგავიწყდეთ ჩართვა ტელეფონის როდესაც სპექტაკლი დამთავრდება ანუ თავიდან ეუბნება რომ გამორთეთ მაგრამ ის არ დაგავიწყდეთ რომ ჩასართავდა ბატონი თემური ესე თავისი ირონია ესეთი არისტოკრატიით ანუ მე არც ვუშვებ რომ თქვენ გექნება ჩართული ტელეფონები მაგრამ აი არა ო ჩართვა არ დაგავიწყდეთ ჩართვა არ დაგავიწყდეთ რა არ გამიგია ხან მუსიკის ქვეშ ხან იმის ქვეშ ხან დიმპიტრაო და არა გარდა იმისა რომ არ თავენ მე უფრო აი კიდე დარეკილიზარი კიდე ხმა შეიძლება ჩაუწიონ მაგრამ მე მაოგნებს აი ეს რომ დარეკავს და თან რო ხო ხედავ აქედან აი გვერდითებ ხო ჰალო თეატრში ვარ ჩაი არა ჩაიკუზე ამოიწიე ხარემ სად დაიმალე ხა გონია რომ არ ისმის თუ აი რაღა მე დაგირეკავ ბიჭო სად დაურეკავ ბიჭო გავჩერდები ცოტა ხანი დაგაცდით ილაპარაკეთ და მე გავაგზავნე მაგრამ მოუსვენარი ხალხიც ხო არის სამწუხაროდ არის ხა მილიონი რაღაც ისტორია იყო მათ შორის სარდაფში განსაკუთრებით მახსოვს ძალიან ახლოს იყო ხო გახსოვთ მაყურებელი ფაქტიურად მონაწილე იყო სცენაზე იყო და ერთი სპექტაკლი იყო რომელშიც კიდე უფრო ესე იგი ლევანმა მოიყვანა მაყურებელი დარბაზში აი ესეთი წრეზე იყო რა მარტო ჩვენ ვიყავით და დანარჩენი აი ეს წრეზე იყო მაყურებელი და ნასვამები იყვნენ აშკარად აი მიხვდებოდი რომ რაღაცა ხო არევის ხასიათზე იყვნენ რა ყველაფერზე კომენტარი აუ კაი კაცო ერთი რაღაცას რო გეუბნები რომ იტყვი რაღაცას მართლა სცენაზე შენობა და ის გეუბნება აუ ჯიგარი ხარ მე რო არიცი რა ქნათან კაპელდინერსაც აზრი არ აქვს იმიტომ რომ ნუ ისეთი ჩოჩქოლი ატყდება რომ ჩაიშლება სპექტაკლი და აი დაძაბულობის გამღელავთ რა გავაკეთოთ არ ვიცი თან არ უნდა შეიმჩნიო იმიტომ რომ ჩვენ ხო პროფესიონალებია არ ვიმჩნევ აქ რაღაცას ეს მეუბნება რაღაცას და მე და ბაიკო ვდგავართ ძალიშვილის სცენაზე და ეს რო ჩაქვრა და უცებ ბაიკომ ესე
მივარდა და ეხლა წესიერად თორე გაგლახავენ და დადგა წარმოიდგინება აუბრიალა ეს ზალებული გამოდავის ქაუსისინა ჩქარასთან მე ისევ დადგა წავიდეთ წელი და გავიდა მართლაც დაუხდნენ გაგლახავენ ოკეი აგონა ეს კარგად სიბნელეში გაიგონონ ხო იცი რა უნდა კითხო რადგანაც ამბობთ ახლა მაგალითად დღეს ჰონორარების ამბავი სახეობები ცოტა გამოსწორდა უფრო ადამიანური გახდა რა აი ადრინდელი 90-იანი წლების ჰონორარები როგორი გქონდათ ანუ რა იყო ყველაზე რამდენი აგიღიათ ყველაზე გასაოცარი თანხა ერთი სპექტაკლიდან ეს მაინტერესებს რა კარგი სიტყვა თქვით ჰონორარი ჰონორარი კი რა გამოსვლაში გვაძლევდნენ 20 თეთრს ერთ სპექტაკლში ვიღებდი 20 თეთრს 7 წელი 20 თეთრი დიახ და იყო დრო რომ ლარიო ლარობდა ალბათ მაშინ აი მაგრა რო ლარობდა აბა და გათბობაც არ იყო ჩართული რა თქმა უნდა სად იყო მარტო რთავდნენ ეკონომიის მიზნით პარასკევს საღამოს თუ ჩართავდნენ მაგრა გაგიმართლა თუ ვარსკვლავები თამაშობდნენ შაბათს მაშინ რთავდნენ და თუ არა და პირდაპირ შაბათს რთავდნენ ანუ არაფერი აზრი არ ქონდა ხა იმ ხელა შენობაში 1 მილი რო არის ჩართო სანამ ის გახურდება სანამ ის გავა და გამყინვარებაში მახსოვს ესეთი ფარდის უკანესები ყავით რაღაც ერთ სპექტაკლში ის მქონდა ფრთები ამიტომ ვერაფერსაც ვერ ვიხურავდი რომ ეს ფრთები არ მომწყდარიყო და ესე ვარ და ასე რაღაცნაირად გაყინულები ესე უცებ გავდიოდი და გადავხვდები გამოხდა ხანი უკვე გათბობაა და რაღაც დავიწუწუნე როგორ ცხელა მეთქი რა ანუ ძალიან არის თქო უკვე ასე ვთქვათ კარგი ხანობა დადგა და სითბოში ვთამაშობ და სენის მე მანქანი ეს მიყვეს მართლა გახსოვს არ ყითა რო გზელამდიო რას მგზელავდი მე თქო რას ნიშნავს მართლა ეს ფრთები რომ მქონდა მოქონდა 50 თეთრით რაღაც ღირდა არყები იყო ესე რომ გახსნილი და ჩეკუშკას ესე მომაწვდი და ხოლმე და კარგად მართლა დავიზევდი და კაი აყროლებული არყის უნად გავდიოდი სცენაზე და გამახსენა ეხლა რას წუწუნებო აგერ როგორი 20 თეთრსაც ვიღებდით და ხო საერთაშორის ხო რაღაცნაირად არასდროს არ გვიღალატი აი შეიძლება ისეთი გადაცემა არ უნდა ვამბობდე თითქოს ნუ რაღაც სევდის მოტივია მაგრამ აი ხა რომ გაუშვეს მსახიობები ჩვენი კოლეგები ეკა ნიჟარაძე მაიკო ათია გუბენკო გურამ ჯაში ჯოლოყაშვილი აი ზუსტად ეს ხალხია ვინმე არ გამომრჩეს არ მახსოვს და ზუსტად ის ხალხი ვართ ვინც არასდროს არ უღალატეთ პროფესიას აქეთ მოქონდა ტანსაცმელი აქეთ მოქონდა გრიმი აქეთ მოქონდა და ძალიან გული მწყდება ძალიან მეტირება ასე რომ რაღაცნაირად უცებ აღარ გახდნენ საჭირო და რაღაც სანაგვეში გადაგვაგდეს ის ხალხი ვინც აი ამ ძიმე წლებში არასდროს არ გვიღალატია ჩვენი საქმე ხო თეატრი ხო ძალიან ძიმეა კი ორმესი მადლობა ქალბატონო მანანა მადლობა რომ მომიწვიეთ ჩემთან გადაცემაში არაჩვეულებრივი გადაცემა გამოგვივიდა მინდა ძალიან დიდი მოკითხვა გადასცეთ ლევანს ჩემგან ოქროს ვანო მოიგო ჩვენი გადაცემას ეს ხო ყოველ წელიწადში ერთხელ ვატარებთ და ნუ ერთ-ერთი საუკეთესო იყო ჩვენი გადაცემის ისტორიაში თქვენც ერთ-ერთი საუკეთესო ხართ მინდა გითხრათ არაჩვეულებრივად ესე იგი ესე მეუღლეები ერთმანეთს ესე უხდებოდა და იუმორის მიმართულებითაც ესეთი კარგი იუმორი ქონდა ისე შემთხვევა მინდა გითხრა ნუ იტყვით ესე ნუ იტყვით ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. ძვირფას ტელემაყურებლობა, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ქალბატონი მანანა კაზაკოვა. დღესნაირად გესწრებით, ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში დარჩით არხზე, წინ ვიკა ბუკიას პირველი ხაზი გელოდება დახვამდის. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. Pinexi 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან $8. მიწოდება 5 დღეში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.